Mogesam ne bit khalvat ona buda bato ne bot. Esam darbashi didi jri amulia. Orshovs. 22 saats. Nino Chkheidze. ხალბატონი ნინო ხო არ არის პატარძალი? იცი რა ქენია, ავთოზე რო გაქუმრობები გადააკეთე ნინოზე უცხო. აი, ვიწყოთ, აბა, გავსკდები სიცილით. ეს არის მაგარი ხუროვა, ახლა რო ვიტყვი. ერთი მე მაქვს და ერთ მეორე აქვს შეიხს, არაბეთში. შოუ, სადაც შეგიძლია თქვენი იუმორი, ფულად აქცია. გამადებული წუთი იყო საკმაოდ. იჰა, აცხადებს ალეკო მალხაზიშვილი. პროექტში მონაწილეობის მსურველებმა დარეკეთ ნომერს. 598-585. თქვენც იგივენაირად ფიქრობთ, რომ წაღვერ და თბილისი ერთად უნდა იყოს. დოჩბაბით ბაუნტი, ქოქოსის დინახნემი ნოტკარტკათის შიკოლად. ნახეთ ორშაბათს, საღამოს 10:00. სიცილი ფული, ფორმულას.